Ხელვაჩაურში ჰაიდელბერგ ცემენტის მეხუთე ქარხანა გაიხსნა ახალი ქარხნის გახსნის ცერემონიას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი დაესწრო. კომპანიამ ბეტონის ქარხანაში 2 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. ერთ-ერთი ყველაზე კარგი ქარხანა, რომელიც ჰაიდელბერგ ცემენტს საქართველოში გაუკეთებია, 2 მილიონ ლარზე მეტი არის ინვესტირებული და გაკეთებულია სპეციალურად იმისათვის, რომ ადგილობრივად მოახდინოს ცემენტის მიწოდება, ბეტონის მიწოდება ადგილობრივი ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის და აჭარის სამშენებლო ობიექტებისთვის. ჩვენი მხრიდან მივესალმებით ამ ინვესტიციას.